გრანტი თუ ფული ევროპული საქართველოსთვის. Მას შემდეგ, რაც ფინეთის საელჩოს მიერ ტაბულას პროექტის დაფინანსება მეჭვები გააჩინა, დიპლომატიურ უწყებას წერილობითი ფორმით ვკითხეთ. იციან თუ არა იმის შესახებ, რომ მათ მიერ გამოყოფილი თანხები ოპოზიციური პარტიის პოლიტიკურ მიზნებს ხმარდება. შეკითხვის ადრესატის რამდენიმე დღიანი დუმილის შემდეგ პროექტის დეტალებთან დაკავშირებით ინფორმაციის მოძიება პირადად საქართველოში ფინეთის ელჩის კირსტი ნარინენისგან ვცადეთ. ფინეთის საელჩო აფინანსებს ტაბულას პროექტს. დასავლეთი მეგობარი თუ მტერი, ხომ ვერ გვეტყვით კონკრეტულად რა თანხით ფინანსდება აღნიშნული პროექტი, რა პერიოდს მოიცავს და რა არის მისი მიზანი. ასევე ხომ არ შეგეძლიათ მოგვეწოდოთ ანგარიშგება კონკრეტულად რას ხმარდება ფინეთის საელჩოს მიერ გამოყოფილი თანხები. საელჩოს მსგავსად პროექტის მიზნობრიობისა და თანხების ოდენობის შესახებ პასუხი ვერც ელჩისგან მივიღეთ. როგორც ჩანს, დონორები ფინანსების გამჭვირვალობის მომხრეები არ არიან. რას მოხმარდა უცხოური დაფინანსება? ის, რასაც დამფინანსებლები მალავენ, გათქვა ტაბულას დამფუძნებელმა და ევროპული საქართველოს წევრმა თამარ ჩერგოლეიშვილმა. ამბობს, რომ პროექტის ფარგლებში 20 ფილმი მომზადდა. 20-ს ვერ მივაკვლიეთ, თუმცა მხოლოდ ერთი ფილმიც კი საკმარისი აღმოჩნდა და იმისთვის, რომ გამოაშკარავებულიყო სინამდვილეში, რაში გამოიყენეს ფინური ფული. ირკვევა, რომ დაფინანსება ანტისახელისუფლებო რიტორიკას, ეკლესიასა და ოჯახის ინსტიტუტზე თავდასხმას და ლგბტ პროპაგანდას მოხმარდა. ეს ბედნიერი ოჯახია, როცა ჰომოსექსუალი მამაკაცი იძულებულია ცოლი მოიყვანოს, ან ანაფორა შეიმოსავს. გონი ასეთ რამოსტის მღვდელს, რომელიც აქტიურად ჰომოსექსუალია და ერთადერთი თავშესაფარი ანაფორაში იპოვა. ფინეთის საელჩოს მიერ დაფინანსებული პროექტის ფარგლებში დამზადებულ ვიდეომასალებში რესპონდენტები ძირითადად ოპოზიციის წარმომადგენლები არიან. მეტისი ხშირით თავად ტაბულასა და ევროპული საქართველოს მესვეური ცოლ-ქმარი, ბუკერია ჩერგოლეიშვილი. შესაბამისად, უფრო მეტად მყარდება ეჭვები, რომ ფინური ფული ოპოზიციური პარტიის პოლიტიკურ ინტერესებს ხმარდება. მმართველ გუნდში გამჭვირვალობის აუცილებლობის შესახებ კიდევ ერთხელ საუბრობენ და აცხადებენ, რომ საზოგადოებამ უნდა იცოდეს, ვინ აფინანსებს რადიკალიზმს საქართველოში. ესეთი ორგანიზაციები, როგორიც არის ტაბულა, მთავარი არხი და სხვა, სინამდვილეში ესენი არ არიან თავისუფალი მედიის წარმომადგენლები, ესენი არიან პოლიტიკური მედიები, ანუ ეს ფაქტობრივად არიან პოლიტიკური პარტიების ხელში არსებული საკომუნიკაციო ინსტრუმენტები. შესაბამისად, ოდესაც მსგავს ორგანიზაციებს აფინანსებს საერთაშორისო ორგანიზაციები, საერჯოები, ეს ნიშნავს, რომ ისინი აფინანსებენ საქართველოში პოლიტიკას, პოლიტიკურ პროცესებს და, რაც კიდევ უფრო კურდასაწყვეტია, აფინანსებენ პოლარიზაციასა და რადიკალიზმს. ამიტომ გამჭვირვალობა განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არის ზუსტად ესეთი მიმართულებით, ვინაიდან საზოგადოება იყოს ბოლომდე ინფორმირებული. თუცებ წარმოვედგინე, რომ საქართველო აფინანსებდეს რომელიმე არასამთავრობო ორგანიზაციას ფინეთში, რომელიც უპირისპირდება მათ აი ამ თვითყოფადობის გამავლენებას, როგორც არის თუნდაც ეკლესია, როგორც არის ის ფასეულობები, რომელიც ფინეთის საზოგადოებას, ფინეთის ერს გააჩნია. შეიძლება ფინანსებოდეს ეს რომელიმე ფონდიდან, რომელსაც გარკვეული დაინტერესებაა, გარკვეული მიდგომები აქვს, პრინციპები აქვს, მაგრამ მთავრობის მიერ დაფინანსება ასეთი პროექტისა რასაკვირველია არამეგობრული ჟესტია, არამარტო საქართველოს მთავრობის მიმართ, ზოგადად სახელმწიფოს მიმართ, საზოგადოების მიმართ. ტაბულას ეგრეთ წოდებული პროექტი თუ ფილმის დაფინანსება, სადაც სამწუხაროდ ასევე არის ანტიეკლესიური მოწოდებები, ანტისახელმწიფოებრივი და ასე შემდგომ. ის, რომ ქართულ იდენტობას ვინმე შეეწინააღმდეგება, ის, რომ სახელმწიფოს ვინმე შეეწინააღმდეგება და მათ შორის ეკლესიას, რომელსაც აქვს უზარმაზარი როლი საქართველოს ისტორიაში და ეს განსაზღვრული გვაქვს ჩვენ კონსტიტუციაში, ეს არ უნდა დაფინანსდეს დონორების მხრიდან. წინააღმდეგ შემთხვევაში ეს მიღებულია ისე, რომ დონორი გვიფინანსებს ანტისახელმწიფოებრივ პროცესებს და რა თქმა უნდა, ასეთ შემთხვევაში მეგობრულად ვერ აღვიქვამთ ამას, რომ დონორმა დააფინანსა ჩვენი მეგობრული პროექტები.
რასხმარდება უცხოური ფული საქართველოში, დონორებსა და საელჩოებს ფინანსების გამჭვირვალობის შესახებ პარლამენტის თავმჯდომარემ არაერთხელ მოუწოდა. თუმცა დაფინანსების რეალური მიზნების გაცხადებას არავინ ჩქარობს. ამის გაკეთება მაინც მოუწევთ, რადგან უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონი ძალაშია და დეკლარაციის შევსების აუცილებლობამდე უცხოური ძალის ინტერესების გამტარებელ ორგანიზაციათა რეესტრის შექმნა რჩება.